თელავის ცენტრში ამ წუთებში შეკრებილი მოსახლეობა პრეზიდენტთან შესახვედრად ემზადება. მიხეილ სააკაშვილი უკვე კახეთშია, ჩვენ პირდაპირ ეთერში გთავაზობთ ამ შეხვედრას. გამარჯობათ. მე დღეს მირჩევდნენ, რომ გადაგვეტანა დღევანდელი ღონისძიების დაწყება. გამარჯობათ. იმიტომ რომ ცუდი ამინდი იყო პროგნოზირებული, მაგრამ დრო ცოტა გვაქვს, ასაშენებელი ძალიან ბევრი გვაქვს. ამიტომ გადადების დრო ნამდვილად არ არის, მოთმენის დრო და ნამდვილად არ გვაქვს და მე ძალიან კარგად ვიცი, დარია თუ ავდარია, ჩვენი ხალხი ძალიან მაგარია და ამიტომ გადავწყვეტ დღეს დაგვეწყო. მინდა გითხრათ, რომ დღეს მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი დღეა თელავისთვის და კახეთისთვის. დღეს მინდა გადაავლოთ თელავს თვალი როგორც არის, იმიტომ რომ ასეთ თელავს თქვენ ვეღარასოდეს ვეღარ იხილავთ. რაც გინახავთ ვეღარ ნახავთ უბრალოდ. თქვენ იხილავთ თელავს ისეთი როგორც არასდროს არ ყოფილა მისი მრავალსაუკუნოვანი ისტორიის განმავლობაში. ერთ-ერთ ყველაზე ლამას, ყველაზე მშვენიერ ქართულ და ევროპულ ქალაქს. საქართველოს შვენებას, საქართველოს ერთ-ერთ ყველაზე მწყირვალე გვირგვინს, ჩვენი აღშენებლობის ეპოქის ერთ-ერთ ყველაზე მწყირვალე მემკვიდრეობას, რომელსაც ჩვენ შვილებს, შვილთა შვილებს, მომავალთაობებს გადავცემთ. მე მინდა ყველამ ერთად ეს ახალი თელავი, ეს ახალი კახეთი დღეს დავიწყოთ ყველამ ერთად ამ ახალი სილამაზის შექმნა. იმისათვის რომ დარწმუნდეთ რომ არ ვაზვიადებ, მე მინდა ჩამოთვალო რისი მშენებლობა იწყება დღეს კახეთში. გამოყოფილია საქართველოს მთავრობის, სოფლიო ბანკის და კერძო ფონდების მიერ პირველ ეტაპზე ამ მშენებლობის 120 მილიონი ლარი და დარწმუნებულია რომ უახლოეს წლებში ეს გასამაგდება, გახუთმაგდება ეს თანხა. უახლოეს თვეებში და ეს 120 მილიონი ლარი უნდა ავითვისოთ უახლოესი 6-7 თვის განმავლობაში. მინდა ჩამოთვალოთ რა ხდება. დაწყებული თელავში 140 შენობის რეაბილიტაცია, თლიანად ძველი პარკების, სკვერების, ახალი ლანდშაფტური არქიტექტურის მქონე პარკების გაშენება, ყველა კომუნიკაციის მიწისქვეშ ჩატანა და შეცვლა, ისტორიული შენობების, ჭიშკრების, ღობე-გალავნების რესტავრაცია, ქალაქის თანამედროვე განათების სისტემის შექმნა, ოპტიკური ინტერნეტით უზრუნველყოფა, დაწყებული ჩოლოყაშვილის ქუჩიდან ერეკლეს მოედანი, რუსთაველის გამზირი, ბატონის სასახლე, თეატრი, ახალი იუსტიციის სახლი, თელავის ინტურისტი, რომელიც ახალი მწყირვალებით წარმოუდგება უკვე შემოდგომაში ქალაქს და დაედგება ზემოთ, როგორც სიმბოლო თელავის აღშენებლობის. ნადიკვარის პარკი, ეს არის რაც მარტო თელავში კეთდება და უამრავი სხვა რაღაცა, მე უბრალოდ შეიძლება ბევრი რაღაცა ახლა გამომჩეს. ულამაზეს ულტრათანამედროვე ძალიან მართლა მაგარი ახალი იუსტიციის სახლის შენებლობა. ყვარელში თითქმის მთლიანად ყველა ქუჩაზე შევდივართ ყვარელში და ძალიან ბევრი რაღაცა კეთდება. ყვარელში შენდება 6 ახალი სასტუმრო. ყვარელში კეთდება პრაქტიკულად ყველა ქუჩა. ხდება მთლიანად ფასადების გამოცვლა, სახურავების შეცვლა, კარიბჭეების, გალავნების გაკეთება, კომუნიკაციების გამოცვლა, კანალიზაციის მთელი სისტემის გამოცვლა, წყალსადენების სრული რეაბილიტაცია. გურჯაანში ახტალის კურორტის სრული რეაბილიტაცია, სპორტ კომპლექსის საცურაო აუზის გაკეთება, ვეჯინში ახალი სასტუმროს და ახალი კურორტის შენებლობა, იუსტიციის სახლში გურჯაანში, თათუშეთში დარფლოს ფუნდამენტური რეაბილიტაცია, პირველად ძალიან მთლიანად დარფლოს რეაბილიტაცია, წელს ვიწყებ და მომავალ წელს
თუშეთის გზის ფუნდამენტური რეაბილიტაცია, გაკეთება, ყტეების აფეთქება და რეაბილიტაცია, კახეთში მთლიანად გზებს მივყვებით ჩვენ ყველა მიმართულებით. უახლოესი წლების განმავლობაში თქვენ იცით რომ გაკეთა გომბორის გზა, ჩვენ გომბორის გზის მოლაპატრონობას კიდევ უფრო გავაუმჯობესებთ, ხოლო 2014 წლისთვის მოემზადებით, ამას უნდა რამდენიმე წლიანი დაპროექტება, მოსამზადებელი სამუშაო. 2014 წლის ბოლოსთვის ჩვენ ვარაუდობთ ჩვენი მოდერნიზაციის 2015 წლის გეგმის ფარგლებში გომბორის ახალი გვირაბის გაკეთება. ეს გვირაბი დაახლოებით 2 წლიანი სამუშაოა, მაგრამ მე ვარაუდობ, რომ 2016-ისთვის, მაქსიმუმ 2017-ისთვის და ეს არც ისე შორს არის, როგორც ჩვენ გონია, ეს არის დაახლოებით ერთი საპარლამენტო ან საპრეზიდენტო ვადა, როგორც არ უნდა იყოს, არ არის ბევრი. თელავი დაუკავშირება თბილისს და უფრო მოკლე გზით, ვიდრე მაგალითად გორი არის დაკავშირებული თბილისთან. ეს იქნება ისარივით სწორი გზა, დაახლოებით 40 წუთზე ნაკლები სავალი და პრაქტიკულად ეს მანძილები მკვეთრად შემცირდება, კიდევ უფრო მეტად ვიდრე შეამცირა გომბორის გზამ და ეს იქნება კახეთისთვის სრულიად ახალი სიცოცხლე, სრულიად ახალი, აბსოლუტურად ახალი მასშტაბის განახლება. ასევე მინდა გითხრათ, რომ ამ 9 ქუჩის განახლებასთან ერთად, ამ 6 ხვერთან ერთად, ამ სხვა თვიმეებთან ერთად აქ შემოდის დიდი ბრენდები სოფლიოსი, აქ შემოდის რედისონი წინანდალში, აქ შემოდი ისევე როგორც თბილისში, აქ შემოდის Best Western, ეს არის ამერიკული ბრენდი თელავის ინტურისტში, ამიტომ ინტურისტი აღარ ერქმევა. აი ეს არის რაც ბოღმით ხედქავს ჩვენ მტერს. ვერც კი წარმოედგინა რომ როდესმე კახეთში და საერთოდ საქართველოში როდესმე შეიძლება ისე ფეხზე დაგვეწყო წამოდგომა. იმიტომ რომ თავარი დარტყმა იცოდა ყოველთვის მტერს სად მოეყენებია. შახაბაზმა გაახსახლა კახელები და ამოძირკვა ვაზი. დღევანდელ რუსეთს ხელი მიუწდა მხოლოდ აფხაზეთს ცხინვალზე, არა კახეთზე, თუმცა კახეთი დაბომბა, როცა პუტინის პირველი ქმედება, როცა ის აირჩიეს პირველად პრეზიდენტად, იყო კახეთის დაბომბა პირველივე დღეებში, როცა კაბინეტში შევიდა. მაგრამ პირველივე ქმედება, რომელიც მას საქართველოს წინააღმდეგ მასშტაბური განახორციელა, იყო კახური ღვინოს ემბარგო. და ამის მიუხედავად, რომ კახეთი როდესმე დაიწყებდა ფეხზე წარმოდგენას, მათ ვერც კი წარმოედგინათ ყველაზე უფრო ველურ ოცნებებში კი, იმიტომ რომ მათ ძალიან კარგად იციან, რომ ეს არის ჩვენი სახელმწიფოების ხერხემალი. მათ ყველაფერი გააკეთეს ჩვენ წინააღმდეგ. მათ ცადეს ენერგეტიკული ემბარგო. ეს როგორც ჩვენ ამ ზამთარს გაუძელეთ და კიდევ ზამთარი არ დამთავრებულა, რა თქმა უნდა ვიღაცა სასაცილოდ არ ყოფნის შეიძლება 20 ლარიანი ვაუჩერი, მაგრამ ხალხისთვის ვისაც 7, 8, 10, 15 ლარი მნიშვნელოვანია სახლის გასანათებლად ან ცოტათი მაინც გასათბობად, ეს 20 ლარიც რაღაცაა. და ეს არის ის გადანაწილება, როცა ფულს არ იპარავენ, რომ რაღაცა ჩვენ ხალხს გაუნაწილოთ. ვიღაცა შეიძლება სასაცილოდ არ ყოფნის 30 ლარიანი მიწის ვაუჩერი, რა თქმა უნდა. ვიღაცა ვინც მილიონებს არის დახარბებული, იმისთვის 30 ლარი არაფერი არ არის, მაგრამ მთავრობისთვის ვისაც ძალიან კარგად ესმის. თითოეული მოქალაქის ტკივილი ეს 30 ლარით ძალიან მნიშვნელოვანია. მე ძალიან კარგად ვიცი, რომ საქართველოს პატარა ნაბიჯებით მიიწევს წინ. მაგრამ ვირავის ვის წარმოედგინა, რომ საქართველოს გაუძლო ენერგეტიკულ ბლოკადას. საქართველოს გაუძლო ეკონომიკურ ბლოკადას და ჩვენ გვაქვს ეკონომიკური და ეხლა ყოველწლიურად მიუხედავად ყველაფრისა და თქვენ ნახეთ შარშა როგორ ჩავატარეთ. თველე წელს ბევრად უკეთესად ჩავატარეთ, აი ნახავთ თუ არა. და ჩვენ გაუძელით ომს რომელ ქვეყანაში შეიჭრა? მითხარით საბჭოთა კავშირი და რუსეთი და არ ჩამოაგდო მთავრობა, არ გადაუარა და არ ჩამტკებნა ის ქვეყანა მიწაში და არ გახეთქა ხერხემალში. ჩვენი ქვეყანა ამაყად დგას და ამაყად აფრიალებს თავის დროშას მაინც. და ამიტომ მათ იციან რომ საქართველოსთან ისინი გამარჯვებულები ვერ არიან. ჩვენ ვიცით რომ ჩვენ საბოლოოდ გამარჯვებულები ვიქნებით, როცა საბოლოოდ განთავისუფლდებით მათი ჯარებისგან საბოლოოდ დავიბრუნებთ ჩვენ ტერიტორიებს, მაგრამ მათ იციან რომ არ არიან გამარჯვებულები. ამიტომ რამდენიმე დღის წინ დამპყრობლის ახალმა ძველმა უფროსმა დაგვინიშნა გენერალური ბრძოლის ახალი ადგილი და ახალი დრო. შემოდგომის საქართველოს საპარლამენტო არჩევნები ყველა მოვისმინეთ ტელევიზიით. მაგრამ მათ როგორც ვერ მოგვიგეს ბლოკადა, როგორც ვერ მოგვიგეს ომი, დემოკრატიულ ბრძოლას მით უმეტეს ვერ მოგვიგეს, იმიტომ რომ დემოკრატიას ყოველთვის იგებს ხალხი და ქართველი ხალხი აუცილებლად მოიგებს ამ ბრძოლასაც. და მე მინდა ყველას გითხრათ, რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყანა პატარა თუ დიდი ნაბიჯებით მიიწევს წინ,
მაგრამ ჩემთვის თავარი გამოწვევა არის, რომ ყველა ოჯახში საქართველოში დაინახონ თავისი ნაწილი ამ წარმატების და თავისი ნაწილი ამ წინსვლის. ამიტომ არის რომ ყველა დაგვრცინიან ესენი რომ რა გვინდა ამდენი საავადმყოფო. იმიტომ გვინდა რომ მარტო თქვენ იყავით, მარტო თქვენ ხუთ გარემოტებულ პალატაში თქვენი გენერატორებით და თქვენი გამათმოვლებით და თქვენი ერთი რეგიონ 4 ექიმით. მე მინდა რომ საქართველოს ყველა რაიონში ყველა ადამიანს მიუწვდომოდეს ხელი იმაზე, რაზეც მარტო თქვენ მიგიწვებოდათ ადრე ხელი და ზემოდან დაყურებდით თქვენ ხალხს. ეხლა უყურეთ თქვენ ხალხს ქვემოდან ზემით მოწიწებით. კეთილინებენ და პატივեցით თქვენ ხალხს. რომელსაც ამდენი 10 წლეული და 100 წლეული ფეხებზე იკიდებდით. ეს არის განსხვავება ჩვენ ფსიქოლოგიასა და თქვენ ბატონყმურ ფეოდალურ მენტალიტეტს შორის. ფეოდალები საქართველოში ვეღარასდროს ვერ დაბრუნდებიან. ბატონყმობა საქართველოში ვეღარასდროს ვერ დაბრუნება. ჩვენ არ ვიქნებით არასდროს არ სხვა ქვეყნის მონები და არ სხვა ფეოდალების მონები. აი ეს არის ჩვენი ფსიქოლოგია. აი ეს არის რასაც ჩვენ ვაშინებთ. ამიტომ არის ახალი საავადმყოფო. ამიტომ არის ახალი სოფლის მეურნეობის ცენტრები. ამიტომ კეთდება ამიტომ შემოგვაქვს ახალი სოფტექნიკა. ამიტომ შემოგვაქვს ახალი სკოლები. ამიტომ ვაშინებთ ამ ქალაქს. ამიტომ ვაკეთებთ სახლებს. იმიტომ რომ მე მინდა რომ ყველა ადამიანი ვისაც უკეთებს სახლს, იფიქროს იმაზე რომ გახსნას პატარა სასტუმრო. იფიქროს იმაზე რომ გახსნას პატარა კაფე. მე ვიყავი თელავის ბაზარში და ნახე როგორი სანდომიანი ხალხი დგას თუნდაც იმ ბაზარში. როგორი ხალხი დადის. როგორი ადამიანები ცხოვრობენ აქ. მე სოფელ ვარ ნამყოფი და ვიცი თუნდაც პატარა ვენახის პატრონი როგორ უდგება ამ ვენახის მოყალ მოსავალს. როგორ უდგება თავის პატარა სიმინდის ყადას. როგორი სიამაყით ზდის თავის შვილებს. ამიტომ ჩვენი ვალია რომ ამ შვილებს მიცეთ საუკეთესო განათლება. საუკეთესო პერსპექტივა, მაგრამ მათ შობლებს და მათ ბაბუებს და ბებიებს დღეს მივცეთ პერსპექტივა უკვე. ამიტომ არის რომ ყველაფერი ეს უნდა გადანაწილდეს ჩვენ ხალხს. ამიტომ არის რომ მომწონს ისიც რომ ბევრი უცხოელიც კარგი ხსნიდეს სასტუმროს, მაგრამ მე მინდა რომ ქართველებმა გახსნას სასტუმრო. მე მინდა რომ ქართველებმა გააკეთონ, მე მინდა რომ ქართველებმა გააკეთონ თავის პროდუქცია. იმიტომ რომ მე ვხედავ მე თვითონ მაგ პატარა ვენახი და ვიცით და მე ვიცი რას ნიშნავს ამ ვენახის მოვლა და მე მინდა რომ ჩემ გარშემო ჩემ მეზობლები იყვნენ არა ამერიკელები, გერმანელები და ფრანგები, რომელიც შემოვლენ წელიწადში ერთხელ შემოგვიდნენ ან თუნდაც გადმოსახდნენ, არამედ ჩვენი საზოგადოების წევრები. ამიტომ რომ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ აი რა ფულსაც ვხარჯავთ ეხლა, შემდეგ 2-3 წელიწადში 5-ჯერ მეტი დაიხარჯოს კერძო სექტორში, 5-ჯერ მეტი დაიხარჯოს ახალ სასტუმროებში, ახალ სოფლის მეურნეობის საწარმოებში, ახალ პატარა ქარხნებში და გადამამუშავებელ სხვა საწარმოებში, იმისათვის რომ ქართულ ოჯახებს გაემართოთ ხელი. კახეთის მაცხოვრება გაიმართონ წელში და თვალებში გამოიხედონ და ამაყად დაუყოთ და თამამად ყურება მომავალს. აი ეს არის საბოლოო ჯამში ჩვენი ამოცანა. და საბოლოო ჯამში მინდა გითხრათ. ჩვენი და რა თქმა უნდა, ყველაფერი რასაც ჩვენ ვაკეთებთ. და კიდევ ძალიან ბევრი პროექტია. ჩვენი წმინდა ადგილების რეაბილიტაცია, დავით გარეჯის ინფრასტრუქტურა, თქვენ იცით ნეკრესი როგორ გაკეთდა, თქვენ იცით გრემის გარშემო როგორ მოეწყო ყველაფერი და გრემი როგორ მოეწყო, თქვენ იცით შუამთაში რეაბილიტაცია, თქვენ იცით სიღნაღის ხიდსა, გურჯაანის ყოლაწმინდა ძალიან მაგრა აღდგება და რეაბილიტაცია ხდება. ეს ყველაფერი კეთდება იმისათვის რომ ეს არის ჩვენი კულტურა, ჩვენი სულიერების ნაწილი, ჩვენი ტურისტული შემოსავლების ნაწილი ასევე და აი ყველამ ნახოს ადრე როგორ იყო ხო? ჩამოდიოდნენ ჩვენი პატრონები ჩილოეთიდან, აქ უნდა გაგვერთო, გვეცეკვა, გვემღერა, გადავყოლოდით, ჩავიდოდით იქაც უნდა გვემღერა, გვეცეკვა, გაგვერთო, შუბრა გაგვეშალა იქით. იქაც ისინი უნდა გაგვერთო, აქაც ისინი უნდა გაგვერთო, უფასოდ. ახლა გაუხსენეთ ვიზები, ჩამოვიდნენ, გადაიხადონ ფული და რაც უნდა გააკეთონ. რა თქმა უნდა, ძილობის პარკლებში. ბევრი ფული დახარჯონ იმისათვის, რაც თვითონვე აკრძალეს თავის ქვეყანაში. ჩვენ არც ერთი სტუმრის მიღება არ გვეშინია. მაგრამ ამას გავაკეთებთ სიამაყით, ისე როგორც ქართველი კაცი აკეთებდა, როგორც თავის მიწის ბატონ პატრონი. როგორც თავისი მამულით წელგამართული და თავის მამულით განსაკუთრებული რაღაცა სიამაყის და განსაკუთრებული ღირსებით ახსავსე ადამიანი. ეს იქნება აწმუდმივად. და მე მინდა გითხრათ, რომ ეს ახლა თქვენ ვინც ამას ყველაფერს აკეთებთ. ეს არის ის ხალხი, ვინც აქ გარშემო მიდგას. მინდა განსაკუთრებით გითხრათ, ყველაზე თითოეული დეპუტატი, ვინც აქ არის, თქვენი გუბერნატორი, ვინც ამაზე ყველაფერს მუშაობს. მინდა ვთქვა, რომ იდეის ავტორი ასევე
თავის დროზე იდეის ავტორი სიღრაღის რეაბილიტაციის და რა თქმა უნდა ეზიზღება ამაზე როცა ლაპარაკობ იყო ზურაბადეიშვილი და იძახის ყველა რომ ოხ რა გენერალურ პროკურორის და იუსტიციის მაშინ გენერალურ პროკურორი იყო საქმე ქალაქების რეაბილიტაციაზე ლაპარაკი ადამიანს გულით უცემს რა მნიშვნელობა აქვს სად მუშაობს ყველა საქმეა ჩვენი ქვეყნის საქმე ასევე ზურაბადეიშვილის იდეა ეხა თელავის გურჯაანის ყვარლის და სხვა ჩვენი ადგილების რეაბილიტაცია და ზურაბადეიშვილზე იმიტომ ლაპარაკობ რომ ამას წინათ რაღაც რადიკალური ელემენტები თბილისში ახსავსე იმის სურვილით რომ დაემტკიცებიათ როგორი კორუმპირებულია თურმე საქართველოს მთავრობა გადაწყვიტეს მიტინგი გაემართა ზურაბადეიშვილის სახთან ყვარელში ყველა ერთად დაირაზმენ ჩავიდნენ და რა თქმა უნდა და ოღონდ ვერ იპოვეს სახლი რატო იმიტომ რომ ეძებდნენ ყველაზე მდიდრალ და დიდ სახლს ყვარელში და ნუ რა სახლიც აქ ჩოვლები მოგზალებული სახლი მე რა მამამისის მეურნეობის დირექტორი იყო არც მაშინ არ უკეთებია ფული და შვილიც ესე გაზარდა და ეს არის განსხვავება რაც იმად ვერ გაუგიათ რომ ჩვენ მთავრობას რო ამოძრავებდეს წინა მთავრობასავით ფულის გაკეთების სურვილი მაშინ ეს ადვილი გასაკეთებელი იქნებოდა მაგრამ მითხარით რა ფულზე რა ვილებზე რა ანგარიშებზე რა მანქანებზე შეიძლება გაიცვალოს აი ეს ღირსება და ის დიდება და ის კმაყოფილება და ის ბედნიერება რომ აი ეს ყველაფერი გააკეთოს შენი ქვეყნისთვის და შენი შვილებისთვის აი ის რასაც ეხა ვაკეთებთ იმას ისინი ვერასოდეს ვერ გაიგებენ იმიტომ რომ ისინი არიან გაზრდილები როგორც მონები როგორც სხვა ქვეყნის სახურები და სხვა ქვეყანას რაც მეც მოპარავდი მით უფრო კარგი იყო შენი მუცლისთვის და ფიქრობდი რომ მეც რა ჩვენ გვაქვს განცდა იმისა რომ ჩვენ ჩვენი ქვეყნის შემქმნელები ვართ ეს არის ჩვენი ქვეყანა ჩვენი ღირსება ჩვენი მომავალი ჩვენი შვილები ჩვენი შვილთა შვილები და ჩვენი პატიოსნება ჩვენი ხალხი და არ არის უფრო მაღალი ღირსება თითეული ჩვენგანისთვის ხალხო ვიდრე თქვენი სამსახური ვიდრე თქვენ თვალებში ნაპერწკლის დანახვა ვიდრე ჩვენი ბავშვების პერსპექტივის დანახვა ვიდრე ახალი აშენებული ქალაქები რა სახლი უნდა აიშენო რა ლოჯი უნდა მიაშენო რა სახურავი უნდა მიადგა ისეთი რომ თქვა რომ მე ავაშენე ახალი ბათუმი მე ავაშენე ახალი ზუგდიდი როგორც ეხა ვაშენე მე ავაშენე ახალი ქუთაისი მე ავაშენე ახალი თბილისი და მე ავაშენე ახალი თელავი და ახალი კახეთი და ჩვენ ავაშენეთ ახალი საქართველო ამიტომ როცა ამოვდნენ ამასინათ ერთი დაქირავებული მათი იძახოდა პარლამენტში სააკაშვილის დეკლარაციაო და ის რა ქვია იძახოდა რომ აბა ჩემი დეკლარაცია ბევრი არაფრით გაზრდილა რაც ხელფასი მივიღე ისიც კახეთში დავხარჯე ძირითადად მაგრამ ნაკვეთზე მაგრამ როცა გეკითხებია რა არის ჩემი დეკლარაცია ფულალდა ჩემი დეკლარაცია არ გაზრდილა მაგრამ მე ვიძახი რომ ჩემი მდგომარეობა გაიზარდა იმდენად რამდენად ჩემი ქვეყნის მდგომარეობა ჩემი დეკლარაციაში აუცილებლად შევიტან ახალ ბათუმს ჩემს დეკლარაციაში აუცილებლად შევიტან თბილისის ახალ უბნებს იმიტომ თბილისში ამდენი არასოდეს არ აშენებულა რამდენიც აშენდა ბოლო 5 წლის განმავლობაში ისტორიაში არ აშენებულა ჩემ დეკლარაციაში აუცილებლად რამაზ ნიკოლაიშვილთან ერთად შევიტანთ ახალ გზებს რომელიც შენდება საქართველოში ჩვენ დეკლარაციაში აუცილებლად შევიტანთ ახალ ზუგდიდის ცენტრს აუცილებლად შევიტანთ ქუთაისის პარლამენტს და ქუთაისის განახლებულ ცენტრს მე ძალიან კარგად ვიცით რომ ჩვენ ხალხს ძალიან უჭირს და ძალიან კარგად ვიცი რომ სიღარიბე საქართველოში კი შემცირდა ორჯერ და მეჯერ ბოლო წლებში მაგრამ ჯერ კიდევ დიდი ნაწილი ჩვენი საზოგადოების ძალიან გაჭირებულია და ესეც ჩემ დეკლარაციაში მაქვს შეტანილი იმიტომ რომ მე ძალიან კარგად ვიცი რა ვალი მაქვს კიდე და როცა დეკლარაციაში ვალებია ჩემი თავარი ვალი არის რომ ეს სიღარიბე ერთხელაც სამუდამოდ გადავლახოთ და ესეც ვალად მაქვს შეტანილი ჩვენ დეკლარაციაში მაგრამ ჩემ სიმდიდრეთ ასევე ჩემ დეკლარაციაში ტრისჯინის გულის გასახეთქად შევიტანთ ახალ თელავს და ახალ კახეთს იმ გასტუმრებულ ვალთან ერთად რომელთაც გაუჩნდებათ გავისტუმრეთ ეს თავრობა აი ეს არის ჩვენი ანგარიშვალდებულება თქვენ წინაშე მე მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე დიდი მადლობა გითხრათ რომ მიუხედავად ყინვისა და ყინავს ყველა ვხედავთ ცივა გაზაფხული აუცილებლად მოვა ამ ახალ ქუჩებში შემოდგომაც მოვა მაგარი რთველი გვექნება წელს გალამაზებული რთველი თვალსაც მაგრად ჩავატარებთ კახეთიც უკეთესი იქნება და ცხოვრებაც უკეთესად წავა და ჩვენ ახლა იმ ბრძოლასაც მოუგებთ ჩვენ დამყრობას რომელიც გამოგვიცხადა პაემანი რო დაგვიქვა შემოდგომაზე ამ 4 დღის წინ შემოდგომაზე შევხვდებით პუტინს მათ შორის
კახეთის ქუჩებში. დიდი მადლობა. ეს იყო პირდაპირ ჩართვა თელავიდან, სადაც პრეზიდენტი მოსახლეობას თელავის და სხვა ქალაქების რეაბილიტაციაზე ესაუბრა.